როგორც კამერების ქუჩების მონიტორინგი, ასევე მიმდინარე პროექტების GPS ტრეკერების რუკა, ასევე სასწრაფო ბრიგადების თუ სახანძრო საპატრულო ბრიგადების მოძრაობას შედავთ უშუალოდ რუკაზე. ნერგავთ ახალ პროექტს მოქალაქეებს, რომელსაც არ შეუძლიათ განახორციელონ გარკვეული მიზეზის გამო დარეკვა, ისინი გამოაგზავნენ SMS შეტყობინებას, ჩვენ მათ დაუყოვნებლივ დავეხმარებით. ოფიციალური ნაწილი, როგორც უკვე გითხარით, 2 საათში დაიწყება. პოლიციელებს პროფესიულ დღეს მიულოცავს პრემიერ-მინისტრი და შინაგან საქმეთა მინისტრი და ასევე შინაგან საქმეთა მინისტრი დააჯილდოებს როგორც მოქმედ, ასევე ვეტერან პოლიციელებს. დღის ბოლოს კი ოფიციალურ ნაწილს კონცერტი დაასრულებს. მადლობთ, ეს ნათია ტრაპაიძე იყო. სანდრო გერგულიანის საქმეზე ბაჩუ ახალაესთვის წარდგენილ ბრალდებაზე სასამართლო პროცესი რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. მომდევნო პროცესი 6 ივნისს გაიმართება. დღევანდელ პროცესზე ინციდენტი მოხდა დაპირისპირება პროკურორის განცხადებას მოყვა, რომელიც ჩალვა თათუხაშვილს ეხებოდა. გადაწყდა, რომ ამ საქმეს ნაფიცი მსაჯულები არ განიხილავენ.